გომა და განცხადებების გასაკეთებლად. საინტერესო კითხვა ჟურნალისტების არება თუ გადადგება თუ აპირებთ არამდენ დავიწყოთ იმით რომ თქვენი კითხვა თქვენ წარმოადგენთ ფორმულას ხო თქვენი ტელევიზია არის პარტიული ტელევიზია თქვენ ფინანსდებით ერთ-ერთი ყველაზე კორუმპირებული კრიმინალი პოლიტიკოსის კეზერაშვილის მიერ კეზერაშვილი და სააკაშვილი თქვენ თუ ხართ პოლიტიკოსი თქვენ თუ ხართ პარტიის წევრი მაშინ ლაპარაკეთ იგი მეორე შეგიძლიათ მიცემულებები აიღოთ როდის აპირებ თანამდებობიდან წასვლას ბატონო ირაკლი მიერ დაფინანსებული რატომ არ აკეთებს მოძალადების თავდამსხმელების ორგანიზატორებს რატომ არ აკავებს ბატონო ირაკლი თავდამსხმელების მესამე თქვენ თუ არ შეწყვეთ თქვენ თუ არ შეწყვეთ ამ დესტრუქციას თქვენთან მე კი არა ზოგადად ჩვენი სამთავრობო უნდა დაასრულოს ურთიერთობას თქვენ ხართ ჩვეულებრივი ბატონო ირაკლი თქვენ ხართ ჩვეულებრივი მოძალადეები აი თქვენ ძალადობის ამახალისებელი პრემიერ მინისტრი ხო თქვენ საზოგადოება ძალიან დიდი ხანია თქვენ ახალისებ ძალადობას ბატონო პრემიერო რა უხერხულია, სირცხვილია ბატონო ირაკლი. სირცხვილია ბატონო ირაკლი. სირცხვილია, სირცხვილია. სირცხვილია ასეთი პრემიერ-მინისტრი როგორც ქვეყანა. რა შეიძლება, რა შეიძლება ზოგადად. თქვენი მიკროფონი რა გიზრდება უკან? ისეთ რა არის? თქვენი მიკროფონი არ ვიცი რა ხდება. ეს არის ყო დანაშაულის კოდექსი თავდამსხმელების დაკავება საფამარშკალო. მე მინდა ერთი გითხრა. ეს სიყავა და ეს ზალადობა უნდა დაასრულოთ თქვენ. მე ამ შემთხვევაში გელაპარაკე. ველაპარაკე მე ამ შემთხვევაში იმ ადამიანებს ვინც არიან თქვენი მართველები. სამწუხაროა რომ ტელევიზიები გარდაიქმნა თქვენ რეალურად პარტიული ორგანიზაციების დანაყოფება. ეს არ არის ბატონო ირაკლი. ეს არ არის დანაშაულია. დანაშაული არის. მიკროფონის წარმევა არ არის დანაშაული ბატონო ირაკლი. სააკაშვილი და მისი გუნდი. პრემიერ-მინისტრი თქვენთან აღარ მაქვს საუბარი. თქვენ ხართ ზარცული. თქვენ ხართ ზარცული. თქვენ ხართ ზარცული ტელევიზია. თქვენ ხართ ზარცული ტელევიზია. შეგიძლიათ იდენტიფიცირებული გადადეთ ბატონო ირაკლი. რეალურად თავს ესხმოდა ფელის ასე თქვა სიყავე რა ჩვენა ბოლო დღეს გამოში მიხილეთ არის მხოლოდ ამხოლოდ ვიწრო პარტიული ინტერესების გატარებისთვის ორგანიზება მე კიდევ ერთხელ მინდა საზოგადოებას გავიმართოთ ალბათ გვარამია გაზეთ გვარამია გეუბნება რომ ამდან გავიმართოთ ინტერესებზე 53 ჟურნალისტი დაშავდა რა ბატონო ირაკლი 53 ჟურნალისტი დაშავდა და ერთი გარდაიცვალა რა პოლიტიკა ძარცველი საზოგადოება იყოს თქვენ 53 ჟურნალისტი დაშავდა ჩვენს კანდიდატს თბილისში არც ერთ ქალაქში არც ერთ მუნიციპალიტეტში არ ეყურება ალტერნატივა ჩვენ ყველა ქალაქში დედაქალაქში ყველგან მუნიციპალიტეტში ყველგან გავიმარჯვებთ დამაჯერებით ნაციონალურ მოძრაობას როგორც კოლექტიურ ნაციონალურობას იმიტომ რომ სხვა პარტიები რეალურად ეხა როგორც აღარ ჩანს არავის არის ნიშნეს რიგი არ გააჩნია გარდა ერთისა რო ქვეყანაში იყოს მუდმივი ქაოსი და დესტაბილიზაცია. რასაც თქვენ ვერ ეგირსებით. ეს ერთი მინდა იცოდეთ. მეორე, თავდამსხმელების ორგანიზატორებს რატომ თავდამსხმელები უკვე იდენტიფიცირებულები არიან, ვიდეო მტკიცებულებები არსებობს. რატომ არც დროკატა? ზალადობ ჩემზე, ზალადობ. ეს არის ზალადობა. კითხვა გოგო, ეს აგრესია. თავდამსხმელების ორგანიზატორებს რატომ? ყველა მოძალადე არის დაჭი. ყველა მოძალადე ორგანიზატორები არიან იდენტიფიცირებულები. ვიდეო მტკიცებულებები არსებობს, როგორ მოუწოდებენ? ბატონო ირაკლი, სახელმწიფო იყო მოძალადე თქვენი ხელისუფლების დროს, აი თქვენ წარმოადგენთ ნაცმოძრაობას. რა უხერხულია, რა უხერხულია. ვიდეო მტკიცებულება. ერთნაირად გეტყვით, თქვენ მაგარია, თქვენ ყველა სააკაშვილის დროს სახელმწიფო იყო მოძალადე, როგორც ტელევიზიაზე, ასე ბიზნესზე, მოქალაქეზე, ყველაზე. ქუშაში თუ რაღაც ჭუბი მოხდა, ეს სახელმწიფო აღკვეთა და ყველა მოძალადე დაიჭირა. მოწყობილობების პრემიერ-მინისტრს რო ვახსენებთ, რომ კრიტიკულ კითხვებზე პასუხების გაცემა თქვენ ვალდებულება და აკეთილი ნება. მაგალითად. სირცხვილია ბატონო ირაკლი. თქვენ ახლა ადგილს აღწევთ.
თუ უნდა იყოს პარტიაში, თუ უნდა იყოს წინახალზე. პარლამენტში მინდა რომ გიდას. ხოდასაკივით თქვენ მიერ გაკეთებული განცხადება იყო თუ არა დაავადებული. პარტიული აქტივისტი ხართ თქვენ. თავარი მინდა უსვით ჩვენ მოქალაქეებს, ჩვენს მოქალაქეებს მინდა თავარი რომ ახლა მთელი ჩვენი აქცენტი და თავი ამოცანა უნდა იყოს განვითარებაზე. და ვაქცინაციაზე, რომელზეც თქვენ არ საუბრობთ. ფაიზერის ვაქცინა ჩამოდის ეს 9 მილიონი დოზა ფაიზერის ვაქცინა, რომელიც არის ამერიკის მთავრობის დახმარება. ამას გარდა 1 მილიონი ჩინური ვაქცინა არის საქართველოში და კიდევ ერთი მინდა მოუწოდოთ ჩვენს მოქალაქეებს აქტიური ჩართულობისკენ ვაქცინაციის პროცესში. დიდი მადლობა. მოძალადები, როდის დაიჯებიან? მოძალადები დასჯას ითხოვენ ელჩებს, ელჩების ნაციონალურ მოძრაობას წარმოადგენენ? როგორც ხედავთ, ირაკლი ღარიბაშვილი ისევ ჟურნალისტების თავდასხმის რეჟიმშია. ძალადობის წახალისებაში მხილებული პრემიერი თავისუფალი მედიის ჟურნალისტებს თავს ესხმის და ძალადობაში აქეთ ადანაშაულებს. ლეგიტიმური კითხვებით გაღიზიანებული ღარიბაშვილი კრიტიკ